ამირას სალუკაძის შეფასებით, ქართული სპეცსამსახურები და დასავლელი პარტნიორები წარმატებით თანამშრომლობენ. Ერთი მხრივ თუ კითხვები არსებობს და ყველას აქვს ეს კითხვები, მეორე მხრივ პოზიტივიც უნდა დავინახოთ და ისა მადლობას თუ არ ვეთქვით, ყოველ შემთხვევაში შევაფასოთ ეს სწორად. ეს რომ ჩვენი სახელმწიფო აქტიურად თანამშრომლობს ცივილიზებულ სამყაროსთან ამ სენის წინააღმდეგ საბრძოლველად ცნობილია და ჩვენ საკმაოდ მასშტაბურ ღონისძიებებს ვახორციელებთ. ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, ეს არის ავღანეთში ჩვენი წარმომადგენლობა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა ტერორიზმის შესახებ 2018 წლის ანგარიში გუშინ გამოაქვეყნა. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ საქართველოს საერთაშორისო დონეზე აქტიურად არის ჩართული ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებში.